კარგა დავაქთმები. თავის ათვალები ხوار გავიკეთ, უფრო ძერსკად გამოშტები ეს რომი ბაზრებს. მოგლედ ფეხბურთის თემას თოთა გვერდზე მივაგდებ ახლა მომბეს და ხოდა მინდა ერთ თემაზე ვილაპარაკო რა. გახსოვთ ალბათ ის H&M რო შემოვიდა მაღაზია. თბილისში დიდი ჯაბასი იყო, რომ H და M რო აწერეს ქართულად. ნახევარი თბილისი დასცინოდა რა მოკლედ. რა H და M ჩემი დედა ვატირეო. ხო, ქართველები ხო როგორი როჟები ვართ, ინგლისურს თუ ეხება საქმე, ყველა ქართველი არის სპეციალისტი. ჭმა, ვერ ხო აი, ნუ აი ნებისმიერ ქართველს რომელმაც ინგლისური ცოტა მაინც ისწავლა, რო თქვა რომ აი შენ შეიძლება რაღაცაში ცდებოდე, მაგრამ ეწყინება. ინგლისური ქართველმა ინგლისური ისიც ყველაზე კარგად, ყველამ თან. ხო და ყველა როგორც არ უნდა დაეწერათ ეს H&M ქართულად, მაინც დაცინებდა ვიღაცა. ხო გესმით და ეგეთი ამბავი იყო და საერთოდ ეს პრობლემა არ არის თვითონ H&M-ს როგორ დაწერ. აბსოლუტურად არის პრობლემა. მე მაგალითად H&M-სთან პრობლემა არ მაქვს. მაგრამ პრობლემა სულ სხვა რაღაცა არის. აი დავანებოთ თავი საერთაშორისო ბრენდს, ხო ეს H&M-ი საერთაშორისო ბრენდია და ნუ H&M-ი ქვია. ხო და აი ზოგადად ქართველები მე მაგრამ იყვის როგორ მოведით დღემდე, როგორ მოვიტანეთ ქართული ენა და განსაკუთრებით ქართული ანბანი. ალბათ ადრე ესეთები არ ვიყავით, მაგრამ ეხლა ესეთები გავხდით. აი გვემაზალოება რაღაც პონჩი ქართული ასოები და ქართული ენას ზოგადად. ეხლა ყოველდღიურ საუბარში არ გვემაზალოება, ხო საუბრობთ ჯერჯერობით, მადლობა ღმერთს. მაგრამ რაღაცა დონეზე გვემაზალოება რა. აი მაგალითად ქართველი რო შექმნის რაღაცა დაარსებს რაღაცა კომპანიას, ან რაღაცა დაწესებულებას, არ აქვს მნიშვნელობა მაღაზიას გახსნის, ან თუნდაც რაღაც პატარა იმას რა ქვია, კიოსკს თუ რა ქვია ახლა კიოსკებს. აუცილებლად უნდა დაარქვას უცხოური სახელი ორიგინალში, ინგლისური. ხო, რომ გაიაროთ საქართველოს თბილისში 10 სახელწოდებიდან რაც აწერია, არ აქვს მნიშვნელობა რა დაწესებულება იქნება. რესტორანი იქნება, მაღაზია იქნება თუ ბანკი იქნება თუ რა იქნება. არ აქვს მნიშვნელობა, ყველა მაღაზიას ქვია ინგლისური სახელი. ან რამე უცხოური. და მე ეს ინგლისური სახელი ქართული ასოებით აწერია გვერდზე, უბრალოდ იმიტომ, რომ ამას კანონი ავალდებულებს. თორე არ დააწერდა. ხო, აი ამას წინათ მივედივარ რუსთავაძე და შედავწერია სამორინე ჯუილი. ვფიქრობ, ეს ჯუილი რა არის? აი რა შეიძლება იყოს ჯუილი? კახელებმა იციან, შენ ცოტა გაჟუილებს მე მგონიო. თავიდან ვფიქრე ჯუილი, ჯუილი, ხო, მაგრამ ნუ კაზინოს რატო სამორინეს რატო უნდა დაარქვა, ხო? ჯუილი ვფიქრობ რა არის. ბოლოს გადავწყვეტე, რომ ეთქობა აბრევიატურაა. ჯუმბერი და ილია და შეერთა ჯუილი. ხო, მაგრამ მე ცოტა რომ გავიარე ინგლისური სახელწოდება გამოჩნდა რა და თურმე ქვია ჯუილ. და ქართულად ჯუილი. ხო, აი წარმოიდგინეთ, ტიპები დასხდნენ, ან ერთი ტიპი ან რამდენიმე ქართველები გააკეთეს სამორინე და რა დავარქვათ და მოდი დავარქვათ ჯუილ. აუც ბევრია ესეთი რა. ეხლა Georgian Water and Power ქვია ქართულ სახელმწიფო კომპანიას, რომელიც წყალს მაწვდის, ქვია Georgian Water and Power. საქართველოს ელექტროენერგია და წყალი კი არ ქვია, წყალი და ენერგია, არა, Georgian Water and Power ქვია ინგლისურად. ხო? ან ესეთი რაღაცები რაც მიჩვეულები ვართ, აი მაგალითად TBC ბანკი. ხო, თითქოს არაფერი, TBC ბანკი აბრევიატურაა და TBC, მაგრამ ინგლისურად უნდა წაიკითხო. ანუ წერია TBC ბანკი ინგლისურად და ქართულად წერია T-B-C ბანკი, ანუ მავალდებულებენ რომ მე ის აბრევიატურა წავიკითხო მაინდამაინც ინგლისურად. ანუ ინგლისური სახელი ქვია ორიგინალში ქართულ ბანკს. ხო და მე ვფიქრობ რომ ეს არასტორია, ეს ქართველები ცოტა უნდა შევიცვალოთ რა. ქართველი რო რაღაცა კომპანიას დაქმნი და აქვს რა ქართული სახელი. და მე ეს ქართული სახელი თუნდაც დააწერე ინგლისური ასოებით, თუნდაც ნუ დააწერ, სავალდებულო არ არის. მაგრამ ნუ კი ბატონო დავწეროთ ახლა უცხოელი ჩამოდის ხო და წაიკითხოს. მაგრამ შეიძლება ხო ანუ მაინდამაინც როგორი რაღაცა იცით, აი მაინდამაინც უცხოურ სახელს თუ არ ქმნი, უნდა იყოს რაღაცა ფიშკა შეიძლება ჩადებული რა. აი მაგალითად სიტყვა დელისი. ხო, სულ ყოველთვის ფიქრობდი დელისი, აი მეტროსადგური დელისი, ხო? საიდან მოდის ეს სიტყვა? ამბობენ რომ რაღაც აზერბაიჯანულიდან მოდის, რომ სოფელი იყო ეგრე ერქვაო. გიჟს ნიშნავს თურმე აზერბაიჯანულად. ეგ სუქარიანი ადგილი იყო. და ნუ მან ხალხს ვინც მან ცხოვრობდა გიჟებს ეძახდა რა, რადგან ეგეთ ქარიან ადგილას ცხოვრობდნენ და ნუ დელისი შემორჩა. ხო, მაგრამ ფრანგული სიტყვა არსებობს დელის, აი ესე იწერება.
რომელიც ნიშნავს სიგემრიელეს. აი მე მაგალითად ვანდ დელისის მეტროსთან გავხსნიდი ერთ რაღაც საცხობსან რამე კაფეს. ხო, ანუ რაღაცა ისეთ და დავარქმევდი ამ ფრანგულ სახელს დელის და ქართულად დელისი. და დელისთან მიმიყვანე მე. იქნებოდა უკვე მე უკვე რაღაც პერიოდი რომ გავა უკვე ვეღარ მიხვდები მეტროს დაერქვა იმის სახელი თუ იმას სამის სახელი თუ ეს დელისი საიდან და აი გესმით ფილტვი ფილტვი ხო გესმით და ეგეთი რაღაცა უნდა გააკეთო თორე აი ეს მიდიხარ ხო კიდე ერთი აი ზოგიერთი სახელწოდება ჩემი აზრით უცხოური ქართული ასოებით რო დაწერო ანუ აი ძალიან ისეთი გამოდის ა მოუხერხებელი წასაკითხი რა და ზოგიერთი ინგლისური სახელწოდება თუ ის არის ახლა საერთაშორისო ბრენდი შეგვიძლია რომ გადავთარგმნოთ ქართულად. აი მაგალითად იმაზე პეკინზე არის ეგეთი კაფე, რომელსაც ქვია Coffee Bean and the Tea Leaf. ყავის მარცვალი და ჩაის ფოთოლი. ხო და Coffee Bean and the Tea Leaf, ეხლა ეს არ ვიცი, შეიძლება უცხოური ბრენდია. მე გვერდზე უწერია ქართულად Coffee Bean and the Tea Leaf. და ეს თავიდან ქართულად რო წავიკითხე, მეგონა რომ ეთყობა ჯერ ყველა ასო არ მიუმაგრებიათ და რაღაცა უნდა ეწეროს და ჯერ ხო ზოგიერთი ასო აკლია მეთქი თუ ვერ მივხვდი რა ეწერა ქართულად. ჯერ ერთი, მეორეც ერთი ხლა. წამოდი Coffee Bean and Tea Leaf-ში წავიდეთ. სად ლიფში? რა ლიფში? სად ლიფში მეპატეჟები გეტყვის? გირი ხო არ ახარ? ხო ანუ სანამ მიტყვი, ჯერ შეიძლება არასდროს გაგიგოს ვიღაცამ და ქცემოს. ხო და ხო შეიძლება გადავთარგმნოთ. ყავის მარცვალი და ჩაის ფოთოლი. და გასაგებიც არის რა დაწესებულებაა. ყავის მარცვალ და ჩაის ფოთოლში წავიდეთ, უფრო ჟღერს ვიდრე Coffee Bean and Tea Leaf-ში წავიდეთ, ვისაგინებ შენი ერთ პონტია. ხო, ჩემი აზრით. ხო და საერთოდ უნდა მივეჩვიოთ, რომ ქართველები როცა რაღაცას ვარქმევთ სახელს, დავარქოთ ქართული სახელი რა. უფრო ჩემი აზრით უფრო კარგი იქნება, სწორი იქნება. რომ ყველა ახლა ევროპაში ეს ინგლისური ენის ექსპანსია მიდის, ხო? დიდი ხანია უკვე. წლებია. და ეს ინგლისური ენა საერთაშორისო ენად იქცა, მაგრამ ყველა ხო ფრანგული, ესპანური ისინი ცდილობენ, რომ თავიანთი ენებს მიაწვნენ, განსაკუთრებით ფრანგები ცდილობენ ამას, რომ თავიანთი ფრანგული ენაც რაღაცნაირად გატენონ ამ იმაში, რა ქვია, შეტენონ ყველგან, სადაც შესატენია. ხო გესმით, და ჩვენ კიდე არა, ჩვენ რატომღაც გვემაზალოება. აი ეს არის ჩემი კომენტარი ამ ჯერათი.